გამარჯობა თქვენ უყურებთ პერსპექტივას. გადაცემას მე კობალი კლიკაძე გავუძღვები. დღეს გთავაზობთ. როგორ უსწორდებიან რუსეთში ხელისუფლების მიმართ კრიტიკულად განწყობილ ადამიანებს. გზნობდი როგორ ჩამიდეს პალტოს ჯიბეში რაღაც მრგვალი გაურკვეველი ნივთი. Непонятный предмет. მოსწევს თუ არა ცნობილი რუსი ჟურნალისტის გათავისუფლება სხვა რეპრესირებულთა საქმეების გადახედვასაც. რუსული გამოთქმა ერთი მერცხალი გაზაფხულს ვერ მოიყვანსო. სინამდვილეში დავინახავ ტურის გამკეთებელია მერცხალი. რა გადახდა თავს ჟურნალისტებს თბილისი პრაიდის აქციის გაშუქებისას. პური მოვკარი ჩემს ლანძღვას და დამცირებას. შენ წითელ მაისურიანო, ქათამო, რას გავხარ? ინტერესების დამცველობა. რასაც სწავლის სოცმუშაკობა იურისტ ზურაბ აკურაძეს. სოფლიო რეიტინგში 159 ადგილით რუსეთის შემთხვევაში წელს კიდევ უფრო გაუარესდა მედიის თავისუფლების მაჩვენებელი. ამდენად დიდი მოულოდნელობა არ უნდა ყოფილიყო გაუმძებელი ჟურნალისტის ივან გოლუნოვის დაკავება ნარკოტიკების შენახვა გავრცელების ბრალდებით. მაგრამ გოლუნოვის დაკავებაზე 6 ივნის გავრცელებულ ცნობას მოჰყვა უპრეცედენტო სამოქალაქო პროტესტი. აქციები რუსეთში სამართლებრივი განუკითხაობის წინააღმდეგ. რატომ ითამაშა გოლუნოვის საქმემ კატალიზატორის როლი? Я никогда не собирал денежные средства. 21 ივნის დაღესტნის სამი ყოველკვირეული გაზეთი გამოვიდა ერთნაირი პირველი გვერდით. ჟურნალისტ აბდულ მულინ გაჯიევის მხარდასაჭირად, რომელიც კოლეგების აზრით რუსეთის პოლიციას დაპატიმრებული ხავს ტერორიზმის დაფინანსების შეთითქმული ბრალდებით. უფრო ადრე ანალოგიური აქცია ჩაატარეს რუსეთის სამმა გამოცემამ, რამაც დიდი როლი ითამაშა მედუზის ჟურნალისტის ნარკოტიკის შენახვის შეთითქმული ბრალდებით დაკავებული ივან გოლუნოვის გათავისუფლებაში. იმ დღეებში პოლიციის მოქმედებით აღშფოთებას ღიად გამოხატავდნენ კრემლის კონტროლქვეშ მყოფი ჟურნალისტებიც, რომლებიც თვალს ხუჭავენ პოლიციურ განუკითხაობაზე, რასაც მრავალი წელია განიცდიან ხელისუფლებისადმი კრიტიკულად განწყობილი სხვადასხვა პროფესიის მოქალაქეები. Просто подбегают двое архаровцев. მომვარდა ორი პოლიციელი სამოქალაქო ტანსაცმელში, გადამიგრიხა ხელები, სახით ძირს დამაგდო, როგორც ხდება ხოლმე. გადამათრიეს სადღაც ბუჩქებში, დამადეს ხელბორკილები. გზნობდი როგორ ჩამიდეს პალტოს ჯიბეში რაღაც მრგვალი გაურკვეველი ნივთი. Непонятный предмет. რუსეთში ცოტა ხნის წინ ჟურნალისტების მასობრივ პროტესტს ჰქონდა ადგილი გაზეთ კომერსანტში. კრემლთან დაახლოებული ოლიგარქის ალეშერ უსმანოვის კუთვნილი გაზეთი მასობრივად დატოვა 11 ჟურნალისტმა. მათი დემარშის მიზეზი გახდა გაზეთის მფლობელების მიერ ორი ჟურნალისტის გათავისუფლება. ფედერაციის საბჭოს თავმჯდომარის ვალენტინა მატვიენკოს სხვა სამუშაოზე გადასვლასთან დაკავშირებით გამოქვეყნებული სტატიის გამო. როცა ადამიანებს სამსახურიდან უშვებენ მათი პროფესიული მოვალეობის შესრულებისთვის, ასეთ დროს მე არ შემეძლო მემუშავა სხვა კორესპონდენტების უფროსად. მედიის თავისუფლების შეზღუდვის გარდა რუსეთში ტოტალური ცენზურის საფრთხის წინაშე აღმოჩნდა ინტერნეტიც, ოპონენტების აზრით რუნეტის იზოლაციის სახელით ცნობილი კანონპროექტის მიღების შემდეგ. კრემლი ამ კრიტიკას უარყოფს. რუსეთის ხელისუფლების აზრით საზღვარგარეთ არსებული სერვერების პირობებში რუსეთში ინტერნეტს დაცვა ესაჭიროება. Но если предположить теоретически, что თუ დაუშვებთ თეორიულად, რომ ეს სერვერები გაითიშება, ან მათი მუშაობა გარკვეულ გავლენას დაექვემდებარება, მაშინ ასეთ შემთხვევაში უნდა უზრუნველყოთ რუსეთის ინტერნეტის რუნეტის სეგმენტის საიმედო ფუნქციონირება. Рунета российского сегмента интернета. ივან გოლუნოვის მიმართ აღზრული საქმის დახურვამ და პოლიციის ორი მაღალჩინოსნის მოხსნამ რუსეთში გააჩინა იმედი, რომ შესაძლოა გადაიხედოს პოლიტიკური მოტივით რეპრესირებული სხვა პირების საქმეებიც. რამდენად რეალისტურია ასეთი მოლოდინი? იცვლება თუ არა მართლა რუსეთი? ჩვენ შეკითხვებს პასუხობს იაროსლავ შიმოვი, რადიო თავისუფლების რუსული სამსახურის ჟურნალისტი. Ну, если вы хотите оптимистическую точку зрения, то она... თუ გსურთ ოპტიმისტური შეფასების მოსმენა, ის ასე ჟღერს. ივან გოლუნოვის საქმე იქცა ჟურნალისტებისა და ყველა იმ ადამიანის დიდ გამარჯვებად, ვისთვისაც რუსეთში ძვირფასია სიტყვის თავისუფლება და ის, რაც სამწუხაროდ მისგან დარჩა ბოლო წლებში. და თითქოს გოლუნოვის საქმე მომასწავებელი იყოს უკეთესობისკენ მიმართული შემდგომი შესაძლო ცვლილებებისა. ამ თვალსაზრისის დამაჯერებლობას ზრდის ახლახან მომხდარი მეორე შემთხვევა. საუბარია ჟურნალისტების
ჟურნალისტ იგორ რუდნიკოვზე, კალინინგრადში გამომავალი დამოუკიდებელი გაზეთის რედაქტორზე, რომელსაც 10 წლიანი პატიმრობა ჰქონდა მისჯილი ქთამის გამოძალვის საქმეზე, რაც აშკარად იყო შეთითხნილი საქმე. კალინინგრადის სასამართლომ საქმე გადააკვალიფიცირა ბრალდების უფრო მსუბუქი მუხლით, რაც არ ითვალისწინებს პატიმრობას და რუდნიკოვის სასამართლო დარბაზიდან გაათავისუფლეს. ეს რაღაცნაირად ადასტურებს ოპტიმისტების მოსაზრებას იმაზე, რომ კი რაღაც იცვლება და ხელისუფლებას აღარ სურს ყოფნა მასობრივ საინფორმაციო საშუალებებზე ასეთი სასტიკი წნეხის პირობებში. В отношении средств массовой информации. Но сейчас обратимся к пессимистам тоже. ახლა პესიმისტებსაც მივმართოთ, რადგან ივან გოლუნოვის გათავისუფლების მომდევნო დღეს რუსმა სამართალდამცველებმა დააპატიმრეს 500-მდე ადამიანი, მათ შორის ალექსეი ნავალნი და სხვა აქტივისტები. ერთი მხრივ სახეზეა შემწყნარებული დამოკიდებულება და ხელისუფლების θέλობა, რომ კარგად გამოჩნდეს ჟურნალისტების თვალში, მეორე მხრივ კი არა, არავითარი დათმობა ოპოზიციის მიმართ არ იქნება. ასე გამოდის? Никакого послабления. Так выходит. Да, потому что я описал оптимистическую точку зрения. დიახ, მე აღვწერე ოპტიმისტების შეხედულება, მაგრამ არ მithქვამს, რომ ვიზიარებ მას. მე სადღაც შუაში ვიმყოფები. პესიმისტები აცხადებენ, რომ არაფერი შეცვლილა და ეს არის პუტინის მარადიული ტაქტიკა, ნაბიჯი წინ, ნაბიჯი უკან. ანუ რაღაცაში დაიხია უკან, დართონება გაეთავისუფლებინა ჟურნალისტი გოლუნოვი. ბრალდებები მის წინააღმდეგ ფაქტიურად მოხსნილია. პოლიციის 2 გენერალი გადაყენებულია, მაგრამ მეორე მხრივ იმ მასობრივი დაპატიმრებებით, რაც 12 ივნის მოხდა მოსკოვის ცენტრში, ხელისუფლებამ კვლავ აჩვენა, რომ არა, დასაშვებს ზღვარს იქით უკან არ დავიხევთ. მზად ვართ ვიმოქმედოთ სასტიკად და არ იფიქროთ, რომ რაღაც მართლა მნიშვნელოვნად შეიცვალა. ანუ ეს არის ერთგვარი ტაქტიკა და ვფიქრობ, რომ ამ ვერსიას აქვს საფუძველი. Под собой основания. Между прочим, სხვათა შორის სოციალური ქსელებიც არაერთგვაროვნად გამოეხმაურნენ ინტერნეტ გამოცემა მედუზისა და ხელისუფლების წარმომადგენლების შეხვედრას, რომლის შემდეგაც მედუზის წარმომადგენლებმა განაცხადეს, რომ ისინი არ მიიღებენ მონაწილეობას საპროტესტო აქციაში. ბევრი ამან გააკვირვა, ბევრიც გააჯავრა. ზოგიერთმა კი დამოუკიდებელი მედიის ხელმძღვანელები დაადანაშაულა ხელისუფლებასთან კომპრომისში ჟურნალისტ ივან გოლუნოვის გათავისუფლების სანაცვლოდ. რა არის ამაში ცუდი, რატომ არის, როგორ ფიქრობთ, ასეთი კომპრომისი დაუშვებელი? такой компромисс недопустим, как вы считаете? Позиция «Медузы», издания, в котором Иван Голунов. მედუზის პოზიცია გამოცემისა, სადაც ჟურნალისტი ივან გალუნოვი მუშაობს, იყო ასეთი: ყველაფერს გავაკეთებთ, რათა ხელი შევუწყოთ მის გათავისუფლებას. ამ მიზნის მიღწევა მოხერხდა, რის შემდეგაც მათ ამჯობინეს გამოსულიყვნენ ისეთი განცხადებით, რომ არ არის საჭირო 12 ივნის დანიშნულ აქციაზე გასვლა. თუმცა ჯერ კიდევ არ იცოდნენ გოლუნოვის გათავისუფლების შესახებ. ადამიანები, ვისაც ასეთი მოწოდება არ მოეწონა, ამბობენ, რომ 12 ივნისის აქცია უკვე აღარ ეხებოდა ივან გოლუნოვს. ეს მხოლოდ საბაბი იყო, რაკი ჟურნალისტი უკვე გათავისუფლდა. ეს იყო სიტყვის თავისუფლების, დამოუკიდებელი მედიის მხარდამჭერი და პოლიციის გარკვეული, კერძოდ ნარკოტიკების ჩადების, როგორც უდანაშაულო ხალხის დაპატიმრების პრაქტიკის წინააღმდეგ მიმართული აქცია. Средства ареста невиновных. Но мы должны еще забыть о том, და არ უნდა დაგვაუწყდეს, რომ რუსეთის ციხეებში იმყოფება რამდენიმე ასეული. უფლებადდამცველთა ბოლო გამოკვლევებით 300-მდე პოლიტპატიმარი. მათ შორის სამოქალაქო აქტივისტები, LGBT პირები, ეროვნული უმცირესობების წარმომადგენლები, რეჟისორის ცენტროვი. რა ტენდენციაა რუსეთში? იზრდება თუ კლებულობს რეპრესირებულ სამოქალაქო აქტივისტთა რაოდენობა? гражданских активистов растет. Знаете, оно в последнее время იცით, ბოლო დროს ის მეტნაკლებად სტაბილურია. იმ ფარგლებში რჩება, რაც თქვენ თქვით. ბოლო დიდი ინციდენტი, რის გამოც ეს რიცხვი გაიზარდა, იყო 24 უკრაინელი მეზღვაურის დაპატიმრება, რომლებსაც უკრაინა და ზოგიერთი უფლებადამცველი ორგანიზაცია ასევე მიიჩნევენ პოლიტპატიმრებად, ან უბრალოდ პატიმრებად. მთლიანობაში ცხადია, არ შეიძლება იმის თქმა, რომ ამ საქმით დათბობა იწყება. რუსული გამოთქმაა, ერთი მერცხალი გაზაფხულს ვერ მოიყვანსო. სინამდვილეში დავინახავთ, თუ რის გამკეთებელია მერცხალი და მოხდება თუ არა უფრო სერიოზული ცვლილება. ჯერჯერობით ცალკეული მომენტების გამო, როგორიცაა ჩვენი საუბრის დასაწყისში ნახსენები რუდნიკოვის საქმე, ნამდვილად ვერ ვიტყვით, რომ საპატიმროების კარები იღება და ხალხი გამოდის. მსგავსი არაფერი ხდება. გასაკვირია, რომ ნავალნი, რომელიც 12 ივნის დააპატიმრეს, იმავე დღესვე გაათავისუფლეს, რადგან, როგორც წესი, დაკავების შემდეგ მას 15 ან 30 დღით აპატიმრებენ ხოლმე. ეს არ მომხდარა. ანუ ეს არის გაწაფული ხელისუფლების მოქმედების მეთოდები და არა კურსის შეცვლა. ჯერჯერობით ეს არ გამოიყურება როგორც კურსის ცვლილება. как смена курса пока это не выглядит. იაროსლავ შიმოვი რადიო თავისუფლების რუსული სამსახურის ჟურნალისტი პასუხობდა ჩვენ შეკითხვებს.
ჟურნალისტების მუშაობის შეზღუდვა, ჟურნალისტების მიერ ძალადობა ბოლო დღეებში ძალიან მწვავე თემაა საქართველოში. მას შემდეგ, რაც 20 ივნისის ღამეს თბილისში საპროტესტო აქციის დაშლისას დაშავდა ჩვენი 30-მდე კოლეგა. ზოგი მათგანი მძიმედ. მანამდე კი 14 ივნისს ჟურნალისტებს მუქარისა და შეურაცხყოფის ატანა მოუხდათ, როცა აშუქებდნენ თბილისი პრაიდის ორგანიზატორებისა და მათი მხარდამჭერების აქციას და შეკრებილებს ჰომოფობიური ჯგუფები დაუპირისპირდნენ. პოლიცია კი ისევ ჟურნალისტებს მოუწოდებდა ნუ გააღიზიანებდნენ ანტი-LGBT აქციის მონაწილეებს. რატო არ აკავო? ჟურნალისტურ საქმიანობაში ხელი შეშლა არის სიცხლის სამართლის დანაშაული. ეგრე გონია გენაცალე. ლასულელი ყოფილხარ. გაცრავად? ლასულელი ყოფილ. შეურაცხყოფას მაყენებ. 14 ივნისს აქ კანცელარიის ტერიტორიაზე შეკრებილი LGBT აქტივისტები და მათი მხარდამჭერები არ ყოფილა ერთადერთი ჯგუფი, რომელიც ანტი-LGBT აგრესიულმა დემონსტრანტებმა შეავიწროვეს. ჰომოფობიური აქციის მონაწილეები დაახლოებით 6 საათის განმავლობაში შეურაცხყოფას აყენებდნენ, ემუქრებოდნენ და უხეშად ეპყრობოდნენ ჟურნალისტებს. პირველი რეპორტიორი, რომელსაც ტელეფონი წაართვეს, ნეტგაზეთის ჟურნალისტი გიორგი დიასამიძე იყო. ჟურნალისტი დაპირისპირებას ამ დროს Facebook-ის პირდაპირ ეთერში აშუქებდა. თქვენ რა გინდათ ბატონო? მეუბნებოდა, რომ ვიყავი პროვოკატორი ამ აგრესიულმა ადამიანმა, ამ ჟურნალისტებისა და პოლიციელების თვალწინ მიუგდო ფეხებში ერთ-ერთ სამართალდამცველს ჩემი ტელეფონი და გააგრძელა ისევ თავის თანამოაზრეებისკენ გზა. ტელეფონის წართმევითა და მისი დამტვრევით დაემუქრნენ ლიბერალის რედაქტორსა და რეპორტიორსაც. ისინი ამ დროს პირდაპირ ეთერში იყვნენ Facebook-ზე. და ის დღე იყო მართლა ესეთ რამე მე არასდროს მინახავს, რომ ყველა ჟურნალისტის მიმართ განურჩევლად, აი ვინ რომელ მედიას ამ პლატფორმას წარმოადგენდა, იყვნენ აგრესიულები. ანუ ეს იყო აგრესია, რომელსაც ჟურნალისტები იქ ვიღებდით ყველა კონტრაქციონერის მხრიდან. აქციას აშუქებდა რადიო თავისუფლებაც. ამ ადგილზე ვიდექი და მორიგ ჩართვამდე ჩემს კოლეგას ვესაუბრებოდი, როდესაც ყური მოვკარი ჩემს ლანძღვას და დამცირებას. შენ წითელ მაისურიანო, ქათამო, რას გავხარ? ინტერესების დამცველო მეუბნებოდნენ ისინი. თავდაპირველად ცადი ამეხსნა, რომ ჟურნალისტი ვიყავი და ჩემს პროფესიულ ვალდებულებას ვასრულებდი, თუმცა ჩემს მიმართ აგრესია და დამცირება გაგრძელდა. დრო და დრო ახსენებდნენ ჩემს წითელ მაისურს, რომელიც ახლაც მაცვია და სიტყვიერ შეურაცხყოფას მაყენებდნენ. სისხლის სამართლის კოდექსის 154 მუხლი, ანუ ჟურნალისტის საქმიანობაში უკანონოდ ხელის შეშლა სასჯელად ითვალისწინებს ჯარიმას, გამოსასწორებელ სამუშაოს ან პატიმრობას. რა ხდებოდა ამ შემთხვევაში? კანცელარიასთან ყოფი პოლიციელები რეპორტიორებს უთხოვდნენ გავცლოდით ტერიტორიას, რათა კიდევ უფრო არ გაგოღიზიანებინა ჰომოფობიური ჯგუფები. პოლიციამ გამოსავალი იპოვა არა იმაში, რომ ადამიანები, ვინც ჩვენს მიმართ აგრესიას გამოხატავდნენ და ჩვენი პროფესიულ საქმიანობის შესრულებაში გვიშლდნენ ხელს გაეყვანა, არამედ თავაზობდა, რომ თქვენ გაერიდეთ, ნუ ელაპარაკებით. დრო არის, რომ ჟურნალისტებმაც საკუთარი უფლებების დაცვაზე ვიზრუნოთ. წინააღმდეგ შემთხვევაში მომდევნო ასეთი ჯგუფების აქციაზე ტელეფონსაც წამართმევენ, დალეწავენ კიდეც და კამრებითაც შევკოჭავენ, როგორც ჰქონდათ დაგეგმილი. ყველა ინციდენტი უნდა იყოს საშკაროდ გამოტანილი და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ჟურნალისტები უნდა მიიყვნენ თითოეულ აი ამ ამბავს ბოლომდე. შინაგან საქმეთა სამინისტრომ ჟურნალისტებისთვის ხელის შეშლის ფაქტზე გამოძიება დაიწყო. ჩვენს გადაცემაში ახალ თავისუფლების კითხვების დროა. სოფო დათიშვილმა ინსტაგრამერებს ამჯერად კითხა, რა მიმართულებით ხედავენ წისვლას საქართველოში დამოუკიდებლობის აღდგენის შემდეგ და რა საკითხებში თვლიან, რომ ქვეყანა ჯერ კიდევ არ არის იქ, სადაც უნდა იყოს. გაკმაყოფილებთ თუ არა ის შედეგი, რაც საქართველოს აქვს სიტყვის თავისუფლების კუთხით დამოუკიდებლობის 28 წლის თავზე. პირველი რაც აუდიტორიას ვკითხეთ, სწორედ ეს იყო. 57%-მა თქვა, რომ არა. საქართველოში ბოლო კვლევის მიხედვით მედიის მდგომარეობა გრადობასთან მიახლოებულია. ეს საშუალოზე ცოტა მაღალი შეფასებაა, პრობლემები კი ბევრია. მედია პოლარიზებულია, ის წინასაარჩევნოდ ხშირად არ ღვევს სტანდარტებს, ასევე დამოუკიდებლობის 28 წლის თავზე მედია როგორც ბიზნესი ფაქტობრივად არ არსებობს, რის გამოც მედია კომპანიები დამოუკიდებლები ხდებიან ცალკეულ ბიზნესმენებსა და მათ ინტერესებზე. შემდეგი ჩვენი შეკითხვა სახელმწიფო ინსტიტუტების სიმტკიცეს ეხებოდა. ინსტაგრამერების უმრავლესობამ 79%-მა თქვა, რომ დამოუკიდებლობის 28 წლის თავზე სახელმწიფო ინსტიტუტების სიმყარე არასაკმარისია. ჩვენი შემდეგი შეკითხვა ნატოსთან და ევროკავშირთან ურთიერთობებში მიღწეულ წარმატებებს ეხებოდა. ჩვენი ქვეყანა ევროატლანტიკური ინსტიტუტებისგან დამოუკიდებლობის ყველა ეტაპზე მიდიოდა, თუმცა ზოგჯერ მხოლოდ სიტყვიერად, ზოგჯერ კი კონკრეტული ნაბიჯებით. ამ ყველაფრის ფონზე ინსტაგრამერების
75%-მა გითხრა, რომ დამოუკიდებლობის 28 წლის თავზე მაინც არ აკმაყოფილებს ქვეყნის წინსვლა ნატოსთან და ევროკავშირთან დაახლოების პროცესში. ჩვენი შემდეგი კითხვის პასუხი მიმდინარე მოვლენების გამოძახილად შეიძლება ჩაითვალოს. Instagram აუდიტორიის 94%-მა გითხრა, რომ დამოუკიდებლობის 28 წლის თავზე სამართლის უზენაესობას ქვეყანამ ვერ მიაღწია. ამას აპროტესტებს სამოქალაქო საზოგადოებაც. ამ თემაზეა ვენეციის კომისიის შენიშვნებით. საზოგადოება ნახევარი წელია მოითხოვს, რომ სასამართლო ხელისუფლება მოსამართლეთა გავლენიანმა ჯგუფმა დატოვოს, თუმცა არც შენიშვნები და არც მოთხოვნები ჯერ არ არის გათვალისწინებული. და ბოლოს, ჩვენი ინსტაგრამერების დიდი უმრავლესობა არც ადამიანის უფლებების დაცვის კუთხით მიღწეული პროგრესით არის კმაყოფილი. ადამიანის უფლებების მხრივ Human Rights Watch-ის ბოლო შეფასებით ქვეყანაში პოლიციისა და უსაფრთხოების სამსახურის მიერ ჩადენილ ძალადობაზე პასუხისმგებლობის ნაკლებობაა ქვეყანაში. მოქმედებს ზედმეტად მკაცრი ნარკოპოლიტიკა, ადამიანებს დევნიან სექსუალური ორიენტაციისა და გენდერული იდენტობის გამო და ჯერ კიდევ არ არის შრომა უსაფრთხო. ჩვენი Instagram გამოკითხვა, რა თქმა უნდა, წარმომადგენლობითი ვერ იქნება, თუმცა ვინაიდან თავისუფალ და დემოკრატიულ საზოგადოებაში თითოეული მოქალაქის აზრის მნიშვნელოვანია, ხის მასაც ვუგდოთ ყური. აი ეს იყო თავისუფლების კითხვები. შინ უცხოეთში ასე ქვია რუბრიკას, რომელსაც ჩვენს გადაცემა პერსპექტივაში წარმოგიდგენთ. ოქროპირ უხაძე გიამბობთ ადამიანებზე, რომლებიც ამა თუ იმ მიზეზის გამო მშობლიურ მიწაზე არან ვერ ცხოვრობენ. ოქროპირ, შენ კვლავ გერმანიაში აღმოჩენილ და გაცნობილ ქართველებზე აგზელებს შენი რეპორტაჟების ციკლს და ამჯერად ვინ არის? წინა შემთხვევაში წყალბურთელი იყო ძალიან საინტერესო ადამიანი, ეხლა იურისტია. იურისტი, რომელმაც იურისპრუდენცია ისწავლა საქართველოში, შემდგომ გააგრძელა გერმანიაში, შემდგომ დაბრუნდა საქართველოში და ახლა დოქტორანტურაშია და გერმანიაში, ჰანოვერში ცხოვრობს. ზურაბ აკურაძე გამორჩეული ადამიანი, ახლა არ გაყვა იმ როგორ ვთქვა, გზას რო ყოფილიყო ადვოკატი და მოსამართლე და ასე ვთქვათ, ეს არამედ სოციალური მუშაკია. სოციალური მუშაკი იურისტი თითქოს არ უნდა იყოს. გერმანიაში სოციალური მუშაკობა შეგიძლია ისწავლო. ფსიქოლოგი და ასე შემდეგ შეიძლება გახდე და ამ მართულებით წახვიდე, მაგრამ ზურა მუშაობს სფეროში, რომელსაც ქვია დანაშაულის პრევენცია ახალგაზრდებში. ამაზე წერს დისერტაცია და მითხრა კიდეც, რომ მინდა არა მხოლოდ დავწერო, არამედ ვნახო, როგორ ხდება ახალგაზრდის ინტეგრაციაო. ჰანოვერის ამ უბანში, სადაც ქუჩებს რომანტიკული და ბოტანიკურიც კი დასახელებები აქვთ, როგორც არის მეხაკის ქუჩა, პატარა მინდორზე. აქვე ნახავთ პლაკატს, რომ არავითარ შემთხვევაში არ დადგათ დიდი სახლი, შევინარჩუნოთ პარკები. აი ამ უბანში ცხოვრობს ზურაბ აკურაძე. ადამიანი, რომელმაც იურისპრუდენცია შეისწავლა, მაგრამ აქვს თავისი ჰობიც. მუშაობა Fair Facility Management GmbH ესეთი ორგანიზაცია არის, ეს სოციალური სფერო არის, წითელი ჯვრის მსგავსი ორგანიზაცია არის და გამომდინარე იქიდან, რომ აქ ახლა სადოქტოროზე ვაგრძელებ კრიმინოლოგიაში ჩემი თემა არის მოზარდებში ძალადობის მიზეზები და პრევენცია. აქედან გამომდინარე ეს ორგანიზაციაც ესეთ საქმიანობას ეწევა მოზარდებში, არასრულწლოვნებში ძალადობის პრევენციის კუთხით პროექტები და მაგით ვარ დაკავებული მან მუშაობა არასრულწლოვნებთან და მოზარდებთან და ჩვენი ამ ეტაპზე ეს ფოკუს ჯგუფი არიან რომა, ეგრეთ წოდებული, ჩვენ რომ ბოშებს ვეძახით, აი ეს რომა თემის წარმომადგენელი ბავშვები და მოზარდები. ზურაბ, თქვენ საქმეში ეს ხატვარას გიკეთებთ. ხო არ გავიდეთ საერთოდ და საფერმწერო კუთხე ხო არ მოვინახულოთ. აი აქ ესეთი ის უნდა წამოვიდეს იარაღის სასხლეტივით, გამოსაკრავებით, ანუ ეს გულის და იმ მსგავსება და აქ ვფიქრობ, რომ აქ უნდა წამოვიდეს ნარკოტიკი, ტაბლეტები ან რაღაც ნარკოტიკი, რომელიც ბევრის და მიგეკვის შემთხვევაში ეს გავარდება და მამალი ამ შემთხვევაში ვინ არის? მამალი აღარ იქნება, მამალი საზოგადოება არის, რავი ჩვენ და ცხენი უკვე ზემოქმედების ქვეშ არის, ასე რომ ვთქვა. და აზრი ეგ არის, რომ ნარკოტიკი კარგი არ არის და ეს ნარკოტიკი ამითგან ესე მოშორებით იქნება და თუ გადააჭარბებს სასხლეტი გავარდება, ესე რომ ვთქვა და მამალი აღარ იქნება და ცხენსაც აღარ ეყოლება
პარტნიორი და თვითონაც დაფიქრდება, რომ ესე არ არის. მაგისტრატურაზე სწავლის პერიოდში აქ რო დავამთავრე, ჩემი სამაგისტრო თემა იყო ნარკომანიის მიზეზები და პრევენცია. მე ვფიქრობ, რომ ჯერ საზოგადოება უნდა მივიდეს იმ აზრამდე, რომ ეს ნარკოტიკი ცუდია. აი ამ აზრამდე უნდა მივიდეს საზოგადოება და შემდეგ უკვე ის თვითონ გადაწყვიტავს ის ნარკოტიკი მოიხმაროს თუ არა. მაგალითად ჰოლანდიაში ხო ბევრს გონია, რომ ჰოლანდიაში დაშვებული არის და ლეგალური არის და შეგიძლია და სადაც კიდე იყიდოს, სადაც კიდე მოწიო, ეგრე არ არის. არის კოფიშოპები და მხოლოდ იმ კოფიშოპის ტერიტორიაზე შეიძლება მის იყიდვა და მოხმარება. ჰოლანდიაში იმის გარეთ დასჭადი არის ჩვეულებრივად. ესე იგი ის თავარი პროექტი ზურა თქვენი აქ განხორციელდა. ზალადობის პრევენციის კუთხით სხვადასხვა პროექტები გაკეთა და ერთ-ერთი მათგანი იყო მიწათმოქმედებასთან დაკავშირებული პროექტი, ანუ ქალაქის ცენტრი არის ფაქტიურად და აქ მიწა ავიღეთ და Transition Town ესეთი ორგანიზაცია არის, იმასთან ერთად გაკეთა პროექტი, სადაც ჩართულები იყვნენ ეს ბავშვები, მოზარდები და ზრდასრულებიც. ამუშავებდი? მუშაობდნენ, კი, ეგ დაითესა კარტოფილი, ცუკინი, იტრი, პომიდორი. თავარი აქცია ამ ყველაფრის მდგომარეობს იმაში, რომ ეს ბავშვები არასრულწლოვანი მოზარდები ყოფილიყნენ დაკავებულები და მათ შეექმნათ რაღაც. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი, როცა ადამიანი ქმნის რაღაცა, შემდეგ ის უკვე მას შეუძლია სხვისი შექმნილის დაფასება, ესე რომ ვთქვა. მაგალითისთვის თუნდაც სიგნის ბავშვი იყო, ესე რომ ვთქვა, ჯანგო რაინჰარტიც, ხო? რომელმაც ევროპული ჯაზი შექმნა და ევროპას ჯაზის მუსიკა დაუტოვა და დაუწერა. ეგეთ ესეთი სიგნის ბავშვი იყო ჭალებში ჯანგო რაინჰარტიც. ანუ ესეთი ბავშვები და არასრულწლოვანი მოზარდები არიან ესენი, ანუ ძალიან ლამაზები, დიდი პოტენციალი არის, ჯანმრთელები. ხელა როცა საუბრობენ ინტეგრაციაზე, ამ ხალხის ინტეგრაციაზე, პირველი გზა ამ ხალხის საზოგადოებაში ინტეგრაციის არის ხელოვნება, მუსიკა, ცეკვა, მსახიობობა. ახლა ახალი პროექტს ვაპირებთ, ახლა წინა კვირაში მქონდა საუბარი, ჩემი მეგობარი არის, ეს ცნობილი არტისტი არის, დიჯეი არის აქ ჰანოვერში და მინდა რომ გავაკეთოთ, რომ ამ ბავშვებმა, მოზარდებმა ისწავლონ მუსიკის შექმნა, ანუ ელექტრონულ მუსიკაზე არის საუბარი, რომ თვითონ შექმნან მუსიკა და არა ინსტრუმენტზე დაუკრან, რა მეგეც კარგი არის, მაგრამ თვითონ რომ მუსიკა პროდუქტი რო შექმნან. ხელი რომ მოვიდე ხე საავადმყოფოში მოვიდა სანახავად ქალი კაცი თავისი 8 ბავშვით ერთად მოვიდნენ იქ საავადმყოფოში სიტუაცია იყო თავდა ხელი რომ მოვიდე ხე მეგობრები მოდიოდნენ რაღაც არტის მე აკრძალული იყო შემოსვლა პირველ სართულზე ვიცექი და აკრძალული იყო შემოსვლა მეგობრები ფაჯიდან შემოდიოდნენ ესე პირდაპირ ამ ქუჩიდან ეს ფაჯარას აყევი და შემოდიოდნენ და რა ხდება ვერ გაიგეთ ვინ ვარ რა ხალხი მოდის რა და ბოლოს ოჯახი მოვიდა და თავიდან თბილისში დავამთავრე ბაკალავრიატი, მერე მაგისტრატურა და შემდეგ აქ 2008-ში აქ დავიწყე მაგისტრატურაზე სწავლა, 2-წლიანი პროგრამა იყო. 2010-ის ბოლოს თეთრეთში დავბრუნდი საქართველოში, აქ როგორ სწავლას. საქართველოში დავბრუნდი, მუშაობდი ინვესტიციის სამინისტროში და შემდეგ დანაშაულის პრევენციის ცენტრში. და შემდეგ ისევ წამოვედი. სადოქტოროს გაკეთება მინდოდა, ანუ თან რაზეც წერ და რასაც დავწერე, ეს მინდოდა რომ ეს მენახა და არა წამეკითხა სადმე და სხვისგან გამეკვან რაღაც პირიქით მინდოდა რომ თვითონ საკუთარი თვალებით მენახა ეს ყველაფერი შემდეგ ის იქნება, რაც იქნება, რაც მე ვნახე და რეალური და ეს ხალხი საჭიროებს მართლა საჭიროებს დახმარებას. ეს ყველაფერი რაც აქ უნდა ვისწავლო თუ ვისწავლე თუ ეს პრაქტიკული გამოცდილება ეს რაც არის ამ ყველაფერი რასაც მოუკრებ საქართველოში უნდა დაითესოს ბოლოს აუცილებლად. დრობაკურაძის ცხოვრება ესე აეწყო გერმანიაში ურთიერთობა დაამყარა და დამეგობრდა ბოშებთან. მაგრამ მისი ასე ვთქვათ ძირითადი საქმიანობა სადოქტორო დისერტაციის წერა, რაზეც მან თქვა რომ ერთხელ თავშივე ამაზე ვილაპარაკეთ, არ შემეძლო მხოლოდ თეორიულად შემესწავლა ეს საკითხი, მინდოდა პრაქტიკაში მენახა. ოქროპირ აი ზურაბის აი ამ საქმიანობაში, საქმიანობის ამ მიმართულებაში, რაც ბოშების ინტეგრაციას გულისხმობს, გამახსენდა და შეიძლება გავიმეოროთ ის სიტყვები, რაც რომის პაპმა ფრანცისკემ თქვა რუმინეთში ივნისის დასაწყისში, კერძოდ ტრანსილვანიაში, სადაც იმყოფებოდა და ბოშებს მან მოუხადა ბოდიშის დისკრიმინაციისათვის, რასაც ასწლეულების განმავლობაში განიცდიდნენ და ბოდიშად ეს მართლა კარგი გამოხატულებაა ესეთი ემპათიის, მაგრამ აი ზურაბი ფაქტიურად ეხმარება ბოშებს, რომ მათ თავიანთი ადგილი იპოვონ ამ მზის ქვეშ, არა? საინტერესო საქმიანობას ეწევა. ასეა, ყობა, მით უმეტეს, რომ ბოშებთან არ არის იოლი ურთიერთობა, აი რომის პაპი რო ბოდიშს უხდის, ალბათ იცის იმან, რაც
დანარჩენმა მსოფლიომ დაუშავა ამ ეს. კერძო დაუშავა ის რომ არასოდეს არ აღიარა რომ მისი ქცევა უბრალოდ სხვანაირია და ცუდი არ არის და რატომღაც ჩვენ ეს ვთქვით, ცნობილია რომ არავის აქ ახლა ჩეხეთში მყოფებით არ სურს რაღაცა ტიპის ჩეხ ადამიანს რომ მისმა შვილმა ბოშა ბავშვთან ითამაშოს. ოქროპირ ლუხაძეს თავისი გადაცემის გმირზე ამ რამდენიმე დღის წინ ვესაუბრე. ამასობაში კი დადგა რომ დაგემშვიდობოთ. გადაცემას მე კობალი კლიკაძე უძღვებოდი. დიდი მადლობა რომ გვიყურებთ. მომავალ შეხვედრამდე.